ეს ყველაფერი ძალიან კარგად მესმის, რომ კი, ყველაფერს კარგად, ლამაზად აკეთებს, მაგრამ ადამიანი არის სოციალური არსება, რომელიც ფიქრობს, რომელიც ნერვიულობს, რომელიც განიცდის, რომელსაც ემოცია აქვს, რომელსაც სიყვარული აქვს, რომელსაც სიძულვილი აქვს და ზუსტად აი ამ მთელ თავის გრძნობებს, აი ამ ერთ გაყინულ კადრში, რომელსაც თვითონ რეალურად დააჭერს და იმ მომენტს გაყინავს, აქსოვს მთლიანად, რომელიც ნებისმიერი ცხოვრების ეტაპზე შეუძლია გაიხსენოს. მაგრამ იმ ფოტოს, რომელსაც აი ესე სინთეტიკურად და ხელოვნურად დააგენერირებს, არაფერი არ აკავშირებს საერთოდ. ღმერთმა დაგიფაროს და შენ ის ფოტო ვიღაცას წაუშალო, რომელიც წლების წინ აქვს გადაღებული და დაუკარგო ან წაეგეშალოს, ან შეიძლება მოვიდეს და დაგახრჩოს. მაგრამ შენ თუ წაგეშალა შემთხვევით ის ფოტო, რომელიც პროსტა ერთ წუთში აქვს მას დაგენერირებული, შემოხედავს ესე და კაი და აი კიდე რაზე განერვია, ეხლა ვებიზო მაგ ყველაფერს. აი რა არის ადამიანი და აი რა არის ხელოვნური ინტელექტით დაგენერირებული ფოტო ან ვიდეო. აი რა არის სხვაობა. შეიგნეთ ერთი კარგად ჩაისვით ამ ტვინებში. ნუ გაქვთ ესე აკვიატებული AI ყველას გაყვრის, ყველას სამსახურებს. არა, AI გამოიყენეთ როგორც ინსტრუმენტი, როგორც მტერს ნუ უყურებთ.